ნიკა რა სახე გაქვს? ნიკამ დილიდან გაიღვიძა გულისრევის შეგრძნებით და ცუდად ვარო, ხო და მანქანაში მაქვს წამლების და პირველად დახმარების ყუთი. უნდა ამოვიტანო რა. იქნებ რამე ვუშველო. ვაიმე სამსართულიანი პარკინგი ყოფილა და რომელ სართულზე დავტოვე არ ვიცი, არ მახსოვს. სად ვარ? აქ აშკარად არა. ვაიმე, საშინელებათა ფილმში რატომ მოვხდი უცებ? აქ არის ჩემი მანქანა თუ სად არის? არა, აქ არ არის, დაბლა არის. მაგრად ბნელა. აა, სენსორებზეა შქე. ვიპოვე. სად წავიდოდა, მაგრამ მანქანის დაკეტვა არ დამოვიწნოს. წამალი კი დავალევინე, მაგრამ გუშინდელმა ხორცმა მე მეგონი თავისი როლი შეასრულა. ახლა გავდივარ სასტუმროდან. დღეს სტამბოლში ვეღარ ვრჩებით, უნდა წავიდეთ ბულგარეთში. 5 საათის გზა მე მგონი. რა კარგი ხედია. ძალიან ლამაზი სასტუმრო. სამ კაცზე 68 დოლარი ღირდა ევრო. იმედია სადმე არ გამიჩერდება, თორე გავგიჟდები. 350 მეტრში არის წესით, უნდა მიმიყვანოს იქამდე, აი ვლოცულობ. აღარ ვნერვიულობ, აგერ აქ ყოფილა. აქ ყოფილა. არ ჩანს, მაგრამ მაინც. სანამ მე ბენზინს ვასხამდი, იქამდე ესენი დაესივნენ საჭმელს და ეძებენ რა ჭამონ. დღეს არ გვქონდა სასტუმროში საუზმე და ჭამის შესვენება გვაქვს. შენ ვერ ჭამ. კი იყიდა რაღაცები, მაგრამ ჯერ ვერ ჭამს. ახლა გავალთ ბიმში, აქ არის ბიმი, ადგილობრივი მარკეტია და ძალიან კარგი რაღაცები აქვთ ხოლმე შიგნით და მერე წავალთ ბულგარეთში. მოვედით მარკეტში, საჭმელს ვიძებთ. ბიჭო, არ ისმის შენი ხმა. არაფერი არ ისმის. ხმას აუწიე ცოტა. ნიკა არჩევს იოგურტს. ერთი შაღება შეიძლება? ვაიმე ეხლა რო არ შეიძლებოდეს? როგორც ჩანს, ეგრე იდო და შეიძლება. არის. რავი, აქ ერთ. რომელი მაწვანი გინდა? ეს მაწვანი მეყვარს. ბევრი ლაღები აქვს და სქელია რაღაცნაირი. რა ხდება? როგორც ყოველთვის, მარიამი ეძებს ნაყინს. კი, იმიტომ რომ ნაყინი არის ჩემი სიყვარული. ნაყინს ვუყურებ აქაც. დუბაის შოკოლადის მაგნუმი, მაგრამ არ მომეწონა. ნიკამ იყიდა კოვზი. სხვანაირი კოვზი არ ქონდათ და ის პატარა კოვზი მისცეს. <laughs> იკეცება, იხსნება. ლეღვის რაღაც ვიპოვე და შიგნით აქვს თხილები. ძალიან მაინტერესებს რა არის. ნიკა უკან იოგურტს მიირთმევს. გარედან ვაფლიც აქვს. პროტეინი? რამეა. ჯარიმები შევამოწმეთ. არ მაქვს ჯარიმა. მხოლოდ და მხოლოდ ფასიანი გზის გადასახდელი მაქვს 10 ლარამდე. Starbucks-ის ლოგო დავინახეთ და გავჩერდით. მე სარაი დავინახე და მაგიტო გავჩერდი. სარაიზე ვგიჟდებით, ძალიან გემრიელი სენდვიჩები აქვს სიმითებში. ეს ადგილობრივი რაღაცები. აუ, რა კარგია. რა კარგია. სიმითი დამთავრდა. და ეს რა ლამაზი ჭიქაა. შემოდგომის სკალა. რა ლამაზი ბრენდირებაა ნიკა ნახე. კიტკეტი. ტირამისუ ველვეტ ლატე ნიკა. პამპკინ სპაის შენ რო გიყვარს? ტირამისუს Starbucks-ი ეხლა არის სეზონური, ყველგან სადაც ვიყავი მაგას ვსვავდი. ხო, გემრიელია.